მარტივია თუ არა ბინის ქირაობა ესპანეთში თუ შენ აქ გრძელვადიანი პერსპექტივით გინდა ცხოვრება. იმის და მიუხედავად რომ შეიძლება ფინანსები ძალიან კარგად გქონდეს და ყველაფერი, სამწუხაროდ დიდ ქალაქებში ბინების ქირაობა არის ერთ-ერთი დიდი პრობლემა, რაზეც კლიენტებთან საუბრის დროს ძალიან ხშირად ვაწყდებით ხოლმე ამ საკითხს და მინდა გირჩიო, რომ სანამ წამოხვალ, არსებობს ასეთი პლატფორმა იდეალისტა ან ფოტოკასა, სადაც შეგიძლია ასევე ინგლისურ ენაზე იხილო ის ვარიაციები და ვარიანტები, რაც შენ მოგცემს საშუალებას, რომ ბინა მოძებნო დროულად და თადარიგი დაიჭირო, რადგან დღეს რო ესპანეთში ბინა იშოვო, შეიძლება მოგთხოვონ კონტრაქტი, ნომინა და მსგავსი საკითხები, რაც ალბათ ბევრი აქ ესპანეთში მაცხოვრებელი მიხვდება, ხოლო ვინც ახალიდან ჩამოსული ხართ, შეიძლება ბანკის ამონაწერიც იყოს საკმარისი, ეს გამართლებაზეა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ბინას იქირავებთ ან ოთახს, ჩაწერის საკითხი მოაგვაროთ, რადგან ჩაწერას აქვს დიდი მნიშვნელობა, დიდი დატვირთვა და ამის შემდგომ უკვე თქვენ განაგრძობთ თქვენი ლეგალიზაცია ესპანეთში, თუ რა თქმა უნდა ეს თქვენი გრძელვადიანი მიზანია. მეტი ინფორმაციებისთვის და ან კონსულტაციისთვის შეგიძლიათ მომართოთ ქვევით მითითებულ ნომერზე, ხოლო თუ რაიმე კიდევ კითხვები გაქვთ, რომ შემდეგი შეკითხვა თქვენი იყოს, გამოიწერეთ და დაწერეთ კომენტარში თუ რა გაინტერესებთ. დიდი მადლობა თქვენი აქტიურობისთვის. ნახვამდის.